არჩევნებში მონაწილეობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მიიღო. უწმიდესმა და უნეტარესმა ხმა მეოთხე საარჩევნო უბანზე მისცა. ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო ყუთის მიტანას საპატრიარქოში გეგმავდა, თუმცა უწმიდესმა ლესელიძის 15-ში მდებარე საარჩევნო უბანზე მისვლა თავად გადაწყვიტა. ილია მეორე ხმის მისაცემად სამების საკათედრო ტაძარში წირვის შემდეგ მევიდა. I'm going to go to the hospital.